შემოსავლების სამსახურის წარმომადგენლებს თურქეთის რესპუბლიკის ელჩმა რეზიდენციაში უმასპინძლა. დიპლომატმა შემოსავლების სამსახურის წარმომადგენლებს რთულვითარებაში მყისიერი დახმარებისთვის და იმ მნიშვნელოვანი მხარდაჭერისთვის, რასაც საბაჟო დეპარტამენტი მიწისძვრის შედეგების სალიკვიდაციო ჰუმანიტარული ტვირთების სწრაფად გატარების კუთხით ახორციელებს მადლობა გადაუხადა. შეხვედრის დასრულების შემდეგ თურქეთის რესპუბლიკის ელჩმა ღონისძიების მონაწილეებს მადლობის სიგელები და სამახსოვრო საჩუქრები გადასცა. Იმყოფებოდით თურქეთის რესპუბლიკის ელჩთან მიღებაზე. საელჩოს მხრიდან აღინიშნა საქართველოს ხარდაჭერა მიწისძვრის შედეგების აღმოფხვრის პერიოდში ჰუმანიტარული დახმარების ტვირთების გატარებაში, რაც ჩვენი მხრიდან შეუფერხებლად მიმდინარეობდა და კიდევ ერთხელ ხაზი გაესვა იმას, რომ ჩვენ ქვეყნებს პარტნიორული და სტრატეგიული ურთიერთობა აქვთ და ჩვენს ქვეყნებს შორის ვაჭრობა კიდევ უფრო მაღალ დონეზე აქვს. თურქეთსა და საქართველოს შორის სავაჭრო ურთიერთობები მართლაც ძალიან მასშტაბურია. მე თავად მოვინახულე საბაჟო გამშვები პუნქტები, როგორც თურქეთის, ასევე საქართველოს მხარეს და ვნახე, როგორ თავდაუზოგავად მუშაობენ 24 საათიან რეჟიმში მებაჟო ოფიცრები. გაზრდილი სატრანსპორტო ნაკადის მიუხედავად მარტივად და შეუფერხებლად ხდებოდა თურქეთში მომხდარი მიწისძვრის გამო ჰუმანიტარული ტვირთების გატარება. მინდა განსაკუთრებული მადლობა გადავუხადო შემოსავლების სამსახურს აქტიურ ორი თანამშრომლობისთვის. გერილერი და არის ინ მეგმრკ და პასაპასხუზგებლოა ესეთი საპატიო ჯილდოს მიიღებ. მთელი საქართველოს მასშტაბით ძალიან სწრაფად ხდებოდა მიწისძვრის შედეგად ლიკვიდაციისთვის განკუთვნილი ჰუმანიტარული ტვირთების გატარება. მოხარული ვარ, რომ შესაძლებლობა მოგვეცა დახმარებოდი ჩვენს მეზობელ და მეგობარ ქვეყანას.